ვიცით რაში ასაკვეკავდნო ეგ აქ არის სერიოზული პრობლემა პოლიტიზაცია ამ საკითხების არის აბსურდი იმიტომ რომ აქ არის წმინდა ესთეტურ საკითხებზე ლაპარაკი როდესაც ეს ძეგლი დაიდგა რაზეც ჩვენ გვაქვს რისი გადატანს ჩვენ გვინდა ეს იყო მკვეთრა ჩამოყალიბებული ქართულ ინტელექტუალურ ელიტაში რომ ეს ძეგლი არ ვარგა ჩვენ ეს ძეგლი არ მოგწონს ეს იყო ჩამოყალიბებული კონცეფცია იყო ხალხი ვიღაცა ვინც რა თქმა უნდა ალბათ სანათესაო და რამდენიმე ადამიანი ვინც ამბობდა რომ ეს კარგი ძეგლია მაგრამ მე როგორც ექსპერტი თანამედროვე ხელოვნების გეტყვით რომ ეს არის ძეგლი ეს არის მარგინალური ძეგლი რომელიც განეკუთვნება დააუშვათ რაღაც მეოცე საუკუნის რომელიღაც წლებს და აბსოლუტურად არ შეესაბამება იმ დროს რომელშია ჩვენ ვცხოვრობთ ეს ერთი მეორე ის რომ ესეთი ტიპის თემების პოლიტიზაცია რაც ქალაქს ეხება იცით მე მგონია რომ არის აბსურდული იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ უბრალოდ იმაზე რომ ჩვენი ქალაქი იყოს ესთეტური თანამედროვე ქალაქი თანამედროვე ქალაქი და თანამედროვე ქალაქი ჭირდება თანამედროვე ძეგლები. ეს არ არის თანამედროვე ძეგლები. ჩვენ ხო ვართ ნამყოფი ხო ყველა მოგეხსენებათ ხარტ ბერლინშიც ნამყოფი, ვენაშიც ბევრია ნამყოფი და ნანახი გვაქვს თანამედროვე ხელოვნება. როგორია ეს თანამედროვე ძეგლები? ჩვენ ხო ვიცით? რომელია ის ყველაზე უფრო საინტერესო ძეგლები, რომელიც ჩვენ ვიცით? გააქვს ის ამ ძეგლს, რომელზეც ჩვენ ვლაპარაკობთ? გასაგებია. აბსოლუტური სხვაობა ამ ძეგლებს შორის და მოდით ვილაპარაკო ჩვენ თუ ლაპარაკი გვაქვს იმ ელემენტარულად იმ ინტეგრაციულ პროცესებზე რომელიც მიმდინარეობს და ჩვენ გვინდა და ჩვენ გვაქვს სურვილი რომ ვიყოთ ევროპელები და რაღაც დონეზე მაინც ყოველ შემთხვევაში წარმოვადგინოთ ეს ევროპული მხარე კულტურის ესთეტიკის მაშინ გარკვეულწილად გავითვალისწინოთ ეს კრიტერიუმები Sunt și eu, cargi rame, am motiv, da, nu ce mi-e vrut să haze, sunt clasicuri neocomunisturi, se tocat gamos. Tavisi esteti urobi, tavisi girebulebi, tavisi tundat sa e situat scobit. I hot i piuri neocomunisturi, se tocat gamos. Lebi rasat sucurat, tun sa masat sa adgili, ce nu ar democrati ulicuecana, ne bismi radami sa ac, tavisi azres gamot mi supleba. Იგივე რა ჩეხება, იგივე ავტორს მართლაც ძალიან კარგი ძეგლები აქვს, რომელიც ბევრად უფრო კარგია და სრული საზოგადოებრივი კონსენსუსი არსებობს. Იგივე თქვათ, იგივე დავით აღმაშენებლის ძეგლზე როცა საუბრობენ, ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც დღეს იყო გამოცდილება, არც ამის გაქანება, არც ბიზნეს არ მოუკრეფია ძალა, მაგრამ ჩვენ თუ გადავწყვეტთ რომ ქალაქის დღესასწაული არ ქონდეს, მაშინ არ გვექნება ეს. მოდით ირაკლი ჩარკვიანს ვკითხოთ, ის ყველაზე ბევრს საუბრობს ეს საკითხი, კულტურულ რევოლუციაზე, რომელსაც ის ელოდებოდა ახალი ხელისუფლებისგან, მიიღეთ ბატონო ირაკლი კულტურულ რევოლუცია. აი რა ელოდებით კონკრეტულად? კულტურული რევოლუცია ვერ მიიღე. იმიტომ რომ მარტო ის ფაქტი რომ ახალ წელს იმის ნაცვლად რომ გაუბედურებულ საბჭოთა და საქართველოს მომღერლებს გამოიყვანო კონცერტზე და ამღერო და 1000-1000 დოლარი დაურიგო და გაამხნევო და ყურძენი აჩიკო ჩამოყავს ინგლისელი ვიღაცა მოციგურავები 50 წელს გადაცილებული როგორ გამოიყურება სახალხო ზემი კულტურული რევოლუციის შემდეგ მაშინ რა ირაკლი აი მე გეუბნებით რა შეესაბამება როგორი უნდა იყოს იცით რა რეკა აქ არის მთავარი იდეა კულტურული პრიორიტეტები არ არის გადანაწილებული ქვენ გელოდებით არ არის გადანაწილებული კულტურული რევოლუციას არც ეთქვა უბრალოდ არანაირად არ შეიძლება უბრალოდ რომ იყოს გადანაწილებული ისე კულტურული პრიორიტეტები როგორც არის ეხლა რომ ეხლა ჩვენ ესეთი კონცენტრაცია გავაკეთოთ ბატონო რე იცით როგორ არის ეხლა კონცენტრაცია გავაკეთოთ მე დაახლოებით მეც ვიცი რასაც აკეთებთ თქვენ და თქვენ კულტურულ მემკვიდრეობაზე ოპერას ესდება ბიუჯეტი რუსთაველის თეატრს სერიოზულ კულტურულ დაწესებულებებს და ის რომ ჩვენ გვჭირდება რაღაცა თანხა სერიოზული ხალხს არ განვავრცობთ ამ იდეას ასე ბატონ გიორგი მაგოლაშვილს მინდა სიტყვა მივცეთ
თქვენი დამოკიდებულება თეატრალური ინსტიტუტის რექტორი ბატონ გიორგი გისმა. არა, ჩვენ საერთო ბლუში ელიტარული ჟანრებია. ირაკლი, ჩვენ ამაზე არაერთხელ გვიდავია, რომ ჩვენთვის შოუ ბიზნესის დაფინანსება არც ქართული და არც უცხოური არ არის პრიორიტეტი, ირაკლი, არ არის. ეს სახალხო დღესასწაულია. ბატონ გიორგის მოუსვენ, ბატონ ირაკლი. არ გაინტერესებს ბატონი გიორგი მარგოლაშვილი რას ფიქრობს? ის გასართობად არის კულტურის პოლიტიკა. მოხდა კულტურული რევოლუცია? როგორც ფილოსოფიო ბიზნესი. კარგი, ერთი და. ის რა მე მიმაჩნია რომ